ჟოლიტა ამ ულამაზესი სასმით და უსაყვარლესი სასმით მე მინდა ერთი ძალიან ლამაზი ლექსი მოგიწუნათ პირადად თქვენ. მინდა ეს ლექსი, ეს სიყვარული პირადად თქვენში და თქვენს ადამიანობებს, თქვენს მეუღლეში გამომამჟღავნო. მე მინდა ბედების საგრძელო დავლიო და ეს ბედების საგრძელო თქვენ მოგიწუნათ. ამ ქვეყნად როცა ავიდგი ენა პირველი სიტყვა იყავი დედა. დედა სიზმრებმა არ მომასვენა შესმნელ საკანში გადმომახე და გეძახი მინდა გაგესაუბრო შუა აზიის ურტყლუ მხარეში რა გენატრება ქმარი თუ უფრო დავაშკაცებოთ შვილის ალერსი. თვარეულივი დავდივარ ხმელზე აგერ ეს 23 წელია, მაგრამ ძვირფასო მშობელო დედა შენზე ერთი სიტყვაც არ დამიწერია, ეს იმიტომ რომ მიყვარდი ძლიერ. გამქონდი როგორც სამუნჯე გულით და სიყვარულის სიმღერის მიერ ვიყავი დღემდე დამუნჯებული, დანაცრებულმა ციხე კოშკები მრავალჯამიერ არსად გუგუნებს, მე კარგად ვიცი მალე მოკვდები, მე ვერ გავიძნებ ამ საუკუნეს. ო ვიცი ეს და იმიტომ მინდა უკანასკნელად მაინც გიხილო დედაო ქრისტეს ხატივი წმინდა და ეს ტანჯვები შენ გაგიმხილო. მოდი დედებს გავუმადოთ, იმ ლამაზ დედებს, რომლებიც ჩვენ მართლა გვიყვართ, მართლა ვაფასებთ და ის სიყვარული, რომელიც სიყვარული ჩვენს გულში დევს, აი ეს სიყვარული გამოვანაცხადოთ და მე მინდა დედას მინდა გაუმარჯოს დედიკო. იცოს შვილო, იცოს. სულ მე არ გამიღო. და რაღაც ლექსს აღარ მოვყვები. ახლა შენ. უნდა.